და მე უბრუნდე თავარ თემას მაცივარში შენახული საფრთხე. დღეს საუბრობ პროდუქტებზე, რომლის შენახვის პირობების დარღვევა საგანგაშოა ჩვენი ჯანმრთელობისთვის. ხორც პროდუქტები, კვერცხი, ყველი თუ პური, რომელიც უმრავლესობისთვის ყოველდღიური რაციონის ნაწილია. რა უნდა გავითვალისწინო თუნდაც თონის პურის ყიდვისას? ასევე გაფრთხილება მათთვის, ვინც გარე კვების მოყვარულია. რომელი კერძი და პროდუქტები შეიცავს რისკებს, სწორედ ამ საგანგაშო პროდუქტების სიას ახლა მიმოვიხილოთ ჩვენ სტუმართან ერთად, რომელიც გახლავთ საქართველოს მომხმარებელთა ფედერაციის თავმჯდომარე ქალბატონი მადონა კოიძე. მოგესალმები, დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. აი ძალიან როგორ მიყვარს თავები და როგორ მიყვარს თქვენი გადაცემა, რომ აბდექი მოვედი, თუმცა ძალიან გამიჭირდა. და ჩვენ შემოგიშვით და რა თქმა უნდა თავები და და გაგიხარდათ, ნახეთ გაგიხარდათ, კი ბატონო, კი ბატონო. აბა გისმენთ? დილიდან დავაანონსებ. სწორედ ახლა შესაძლოა ბევრი დიასახლისი ამზადებს ომლეტს, რომელიც ასე უხდება დილის საუზმეს სოფლის კვერცხის გამოყენებით. თუმცა გუშინდელი საუბრის შემდეგ მინდა რომ ჩვენმა მაყურებელმა კი გაითვალისწინოს ის ჩვენი აზრია, ანა და ვთვლი რომ რაღაც კი არა ლოგიკასთან ძალიან ახლოს არის, ეს არის ჩემი როგორც დიასახლის ის და როგორც ქალბატონის მოსაზრება, კვერცხს აქვს შენახვის ვადა სტანდარტის მიხედვით და ეს გადამოწმებულია, რა თქმა უნდა, ხა სტანდარტი ჰაერიდან არ მოდის, ის რომ 10 გრადუსამდე შენახვის ვადა არის კვერცხის ვადიანია 20-21 დღე, მხოლოდ 10 გრადუსის ქვევით კვერცხის შენახვის ტემპერატურა არის მაპატიეთ ვარგისიანობა არის 1 თვე. უმეტესობა ინახავს მასივაში, ძალიან ხშირად, ეხა იგივე ვთქვათ, მარკეტებში ტემპერატურა არის ბევრად მაღალი ვიდრე ვთქვათ 10 გრადუსი და აქედან გამომდინარე, ძირითადად 20 დღე უნდა ვივარაუდოთ. მაგრამ ეხა როგორც არ უნდა გაგეცინოთ კურიოზი, აი პრობლემა ეხა რაში არის? ნახეთ, მე ძალიან ვეწინააღმდეგები და არ მიყვარს სოფლის კვერცხი და არ მიყვარს იმპორტირებული კვერცხი. იმიტომ რომ როგორც არ უნდა გაგიკვირდეთ ქართულ კანონმდებლობით, აი ესე არის ნორმატიული დოკუმენტი და შედგენილი და ამ ვადებს და ამ ვადებში ეტევა ქართველი მწარმოებელი, მხოლოდ იმპორტირებულ ყველა პროდუქციას აწერია შენახვის ვადა 1 თვე. რატო მეტი გამძლეა? აი რა პარამეტრით არის თქვა ჩვენთან 20 დღე და შემოსული კვერცხი 1 თვე? აი ეს ცოტა ჩემთვის გაუგებარია და დიდი კითხვის ნიშნის ქვევით დგება. კითხვის ნიშნები რომ არ იყოს სოფლის კვერცხზე დავასრულებ, სოფლის კვერცხი არ არის მარკირებული, აქედან გამომდინარე მე არ ვიცი რამდენი ხანი გროვდებოდა და რამდენია მისი შეხვისა. აი სწორედ ამან გამოიწვია ჩემი ეს ვარაუდი და შეკითხვა, თუ კი დარწმუნებულები ვართ და ყავს შესაბამისი ადამიანი, ვინც გვაწვდის ამ სოფლის პროდუქციას და ანუ მის კეთილსინისიერებას უნდა ვენდოთ. ხო, ვენდოთ, ხო. შემდეგ აი ავიღეთ სოფლის კვერცხი. შენახვის პირობები. კი ბატონო, შესაძლებელია. ნაურებული რამდენიმე ქათამი და დავაწყოთ. აი ხა შემდეგ რამდენი ხანი ვინახავთ? ანუ კვერცხი ხა აუცილებლად ცალკე კონტეინერში უნდა იყოს მოთავსებული, იმიტომ რომ თუ გავრეცხეთ კვერცხი ბევრად ჩადის ეს ნივთიერებები, რა თქმა უნდა, ბევრად მალე ფუჭდება და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება კვერცხი უნდა გაირეცხოს უშუალოდ მოხმარების წინ. ანუ ის რო კვერცხი გავრეცხე და მაცივარში შევინახე, ეს მცდარი ქმედება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. თუმცა არ შეიძლება რომ კვერცხი აი ჩვეულებრივად საქართველოს გამოტანილი კვერცხი ესე რომ ვთქვათ, შევინახოთ მაცივარში სხვა პროდუქტებთან ერთად ცალკე კონტეინერში უნდა იყოს. მიმოვიხილოთ კვერცხი, გადავიდეთ ქათამზე და ხორცს ფორცზე. იცი რა მაინტერესებს? სანამ ხორცზე ვისაუბრებთ, ჩვენ ვახსენეთ ანი შენი საუბრე გარეთ კვებაზე და ნუ სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ძალიან ბევრ ჩვენგანს დღის განმავლობაში გვიწევს რომ თქვა სახლიდან მოშორებით მივიღოთ გარკვეული საკვები. არა ერთხელ როცა ვსაუბრობთ სტრაფი კვების ობიექტებზე, რომელი არის თქვა ის განსაკუთრებულად საფრთხილო პროდუქტები, რომელსაც ჯობია რომ გარეთ კვების შემთხვევაში თავი ავარიდოთ. კერძები და ინგრედიენტებიც. პირველ რიგში მე ყურადღებას ვაქცევ რას, აი როგორც გამოცდილებიდან გამომდინარე, არის თუ არა ხელის დაბანის საშუალება. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ობიექტი არის იმდენად მცირე და იმდენად პატარა და იმდენად
gadat virtuli, ai maci urebit, tkvati shoda shoa dabinzurebis sapkhe bevrat met. Zalian magalia da khelis dabani sashvalebats naklebat ari. Plus ai tken akhsenet ana lavashi, kho, ai kartonis traditsiuli puri, romelis tonis puri uqvas absoluturat qvelas da ai sunits ki momdis, rodesats saobrop ai lavarse kargad akhrukuli lavashi, ne saotsreba tan absolut moitexos sanam განსაკუთრებულ ტყუა ხო ძალიან გემრიელია მაგრამ რომ შევხედავ რომ ჯერ რითი რაზე მიდებენ ეს ხშირ შემთხვევაში არის გაზეთი რომელიც არის აი ზუსტად აი ბეჭდვითი რაც არის აი გაზეთი წიგნის ფურცლები და რაღაც ძალიან მაგნებელია ჩვენ ყველაფერი არის მძიმე მეტალებით ანუ აი ეს ასოები რაც არის ნახატები და ასე შემდეგ ეს ყველაფერი არის მძიმე მეტალები რომელიც ძალიან სახიფათოა ჩვენი ჯანმრთელობის კი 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 მაინც და მაინც ხაც არის ფურცელში შემჯობია რომ აი არ არის საპირფარეშო არ არის ხელის დაბანის საშუალება ვთქვათ აი პატარა ჯიხურში და ფულთან და პროდუქტთან აქვს ერთა იგი პიროვნების ამ დროს სისუფთავეს. ან ძალიან მარტივია სისუფთავეს. მე მქონდა ესეთი ახ არ დავასახელებ იმედია გამოსწორდა და აუცილებლად გადავაკონტროლებ, იმიტომ რომ სისუფთავში მაგ მე ვიცი ერთი საშაორმე მაგალითად იყო ერთი საშაორმე, ხა ვინც უყურებს ჩვენ გადაცემებს იმან იცის ძალიან კარგად, ერთი ნიჟარა იყო, პატარა ნიჟარა და იატაკი სტილოს და პროდუქტი ერთი და იგივე ნიჟარაში ირეცხებოდა. საკმაოდ ესეთი ცნობილი საშაორმის ქსელი იყო და აი ზუსტად აი ამიტომ ივედი. მაქვს ნანახი ერთ-ერთი აჭარაში ერთ-ერთი საშაურმე, ისევ საშაურმე, რომელსაც არ ქონდა საპირფარეშო და სადაც აი ერთი კაც ერთი ნიჟარა იყო, რომ მაინც დავასახელებ კონკრეტული ობიექტები ისახებდა. მოდით მაშინ არ დავასახელებ, ეს იყო სათლი, სადაც აი ბუნებრივ მოთხოვნილებას ქალბატონი ისაქმებდა. ნუ ისეთები მაქვს ნანახი და აი ისეთები არ მიყვარს ძალიან სადაც არ არის. ეს არის ძიმე რეალობა, ცხადია და ჩვენ არაერთი რეპორტაჟი გვინახავს, რა თქმა უნდა, თუმცა ახლა გასათვალისწინებელია უბრალოდ თქვენი რჩევები, თუნდაც გარეკვებასთან დაკავშირებით. მაინც რა უნდა გავითვალისწინოთ და რომელი პროდუქტებისგან კეთებისგან შევიკავოთ? პირობითად არ ვიცით რა ხდება სამზარეულოში, ვერ ხედავ ჩემი ფაქტება, ბრმად მივდივარ სადღაც უნდა შევიძინოთ და რაზე ჯობია რომ არ გავაკეთოთ აქცენტი. თუ გავაკეთოთ პირიქით აქცენტი. აი თქვა ხუთი რომელზეც არ გავაკეთოთ და რა არის თქვა შედარებით გავაკეთოთ ესე თქვა. საერთოდ ეხა მალფუჭებადი პროდუქტები, ეს არის ხორცი, ხორცი პროდუქტები, რძერძის პროდუქტები, საკონდიტრო ნაწარმი, თევზი და თევზ პროდუქტები. აი ხშირ შემთხვევაში ლუდის სეზონი რომდის ხოლმე, აი მაშინ სადიბულება, როგორი ბოლება თევზი, ნუ ეს კატასტროფა არის. მაგრამ აი ნახეთ როგორ არის, იცით? ხშირ შემთხვევაში მომხმარებელი უნდა იყოს ძალიან ყურადღებით. მომხმარებელს არ უნდა უჭერდეს კითხვის დასმა, თუ გინდა ხელს ადიბანთ, როგორი ბანთ, უნდა შეხედოს ელემენტარულად და უნდა კონდეს მომენტი, რომ აი როგორ უთხრა რა. ხო, აი არ უნდა იყოს ახლა ჩვენ ვიხდით ფულს. და აი ხშირად თქვათ კომენტარებში წამიკითხავს რომ სახშიც ასე ვიცავთ პირობებს, სახშიც ასეა, დიასახლისი საპირფარეშოს და სამზარეულოში აი თქვათ ერთი დიასახლისი არის და ყველაფერს აკეთებს სამზარეულოში მე ჩვენ სახლისაც ვაკეთებ. მე არ ვყიდი ამ პროდუქციას და მე თავისი დრო მაქვს თქვათ საპირფარეშოს დალაგებისთვის და თავისი დრო მაქვს იატაკში და რა თქმა უნდა აქედან გამომდინარე მეტი საშუალება მაქვს, მეტი დრო მაქვს, არავინ არ მაჩქარებს და სხვანაირად ეს შეიძლება მომზადების წესებს, მაგრამ სა პროდუქტებს მინდა დაუბრუნდა, თუნდაც შებოლილი თევზი, რომელია კიდე აი რა შებოლილი თევზი აუცილებლად უნდა მოითხოვოთ ვადები, ანუ ინფორმაციის მიწოდების ბალდებულება გააჩნია ნებისმიერ რეალიზატორს. სად მზადდება, როგორ მზადდება, რა პირობებში უნდა მზადდებოდეს, ეს ინფორმაცია უნდა იყოს ეტიკეტირებული და ეტიკეტი უნდა იყოს მომხმარებლისთვის ხელმისაწვდომი და წაკითხვადი. პლუს ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ შეიძლება ეტიკეტზე, აი ზეხვის შემთხვევაში ხო პროდუქტებსაც შევეხოთ, გუშინ ვისაუბრეთ, ხშირად მინახია აი ბაზრებში მაგალითად საბიტუმო ვაჭრობა, როდესაც მიმდინარეობს და იგივე აი თქვენ ნახეთ ეხა 10 გრადუსია ძირითადად საქართველოში და ზეხს აწერია 0-დან 4 გრადუსი სამდე, 0-დან 2 გრადუსამდე. აი ამ შემთხვევაში 4, 5, 10 საათი რო ძეხი გამოტანილია და დახზე დევს,
უკვე ის ვადა რაც არის მასზე დაწერილი, ის ვადა კარგავს აზრს, იმიტომ რომ მიკრობთა საერთო რაოდენობა ბევრად სწრაფად იზრდება და მომხმარებლისთვის შეიძლება ის შესაძლოა მარკეტში ჩვენ მოვიღოთ ის მაცივრიდან. აი, კარგად ვიცით ზაფხულში მაგალითად ლუდის იმ ადგილას, აი სანაპიროს ჩაყოლებაზე მაგალითად რო გავივლიდით, ჩემთვის იმდენად წმინდაა ეს ადგილი, რომ აი უკვე წმინდა ამ მომენტში არნიშნავს უსაფრთხოს. აი შეკრული ვარ ეს განწყობა, საერთოდ არ ვფიქრობ იმაზე და არც მიფიქრი აქამდე. ნუ ახლა შეიძლება ამ სიტყვებს გამდილოთ უნდა დაფიქრდე და მაყურებელი ახლა ხედავს კადრებს ხო დამუშავების ხორცის, თქვენ ახსენეთ ძალიან მნიშვნელოვანი რამ. შესაძლოა ჩვენ მარკეტში ვნახოთ ხორც პროდუქტი მოთავსებული მაცივარში, მაგრამ სად არის გარანტია თუ როგორ ინახებოდა ის ანამდე, აი ამის კონტროლი როგორ ხდება და როგორ იქნება პოლიციის აგენტო აკონტროლებს ამას ძირითადად, ანუ ზუსტად მინდვრიდან სუფრამდე ყველა ეტაპს მოიცავს აბსოლუტურად, ანუ როგორ არის პროდუქტი მოყვანილი და რამდენად უსაფრთხო და უნებელი, ანუ პირველადი საწარმოქვი ამას, შემდეგ გადამუშავებამდე როგორ მიდის ნედლეულის დისტრიბუცია, თუ ხორცი არის აუცილებლად ეს ნედლი ხორცი უნდა იყოს მაცივრით გადატანილი და ასე შემდეგ, აი ხშირ შემთხვევაში ძალიან ხშირად ფოტოებსაც მიგდებენ და მწერენ და მაჩვენებენ როგორ გადადის პური ძირითადად საბარგულებში, ან უკანა საჯდომ სავარძლებზე როგორ არის განთავსებული და შემდეგ აი მაღაზიის გახსნამდე როგორ არის დაყრილი, აი გაურეცხავ ბინძურ ყუთებში როგორ არის მაღაზიის წინ განლაგებული, აი ეს არის სრულიად ამაზრზენი. ხელით ამოწმებს პური რამდენად ახალია, არ მოეწონება, მერე გადადის მეორე პურზე და რამდენად ადამიანის ხელჩაჭერი რომ პურს ყიდულობთ მერე და მიგვაქვს სახლში, კაცმა არის, ამიტომ მე ვთვლი რომ მომხარებელს საერთოდ არ უნდა ქონდეს პურთან წდომა და ამას უნდა აკეთებდეს რეალიზატორი და რატო ხშირ შემთხვევაში ხა ისეთი რეჟიმი გვაქვს და ისეთ ტემპში ვცხოვრობთ, რომ მე მაგალითად სულ ორი მობილური მაქვს და სულ ლაპარაკობ, მეტყოლებს სულ, გინდა არ გინდა გადმონერწყვება ხდება, აი ამას ნებისმიერ ადამიანს ემატება საუბრობთ და ამ დროს ვიღებთ პურს. მოკლედ ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული ჩვენ კეთილს ინდისერვეზე, ყოველთ ართამისოს მაღაზიებზე კითხვა, რადგან ჩვენი უბნის მარკეტში მთელი ღამის განმავლობაში უბრალოდ არ იყო შუქი, რამანაც მართლა გამოიწვია ჩვენი განგაში, რადგან გასაგებია რომ მანამდე ძალიან სწორად იქნა მიტანილი და თქვა გადამოწმებული, თუმცა ასეთი რაღაცებიც ხდება და აქ უბრალოდ ჩვენ საფრთხეს ანა თქვენ შეიძლება, მაგრამ არის ხშირ შემთხვევაში რომ დენის შუქის ეკონომიის გამო ბიზნეს ოპერატორი უბრალოდ არაკეთილს ინდისიერია და თიშავს მაცივრებს ღამე იმ აზრით და იმ მოლოდინით რომ პროდუქტი არ გაფუჭდება, იმიტომ რომ დახურულ სივრცეში შეენარჩუნდება ტემპერატურული რეჟიმი, რაც არის გამორიცხული. ამიტომ ძალიან ვრცელია ეს თემა, დაუსრულებლად შეგვიძლია ალბათ ამაზე საუბარი. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ხოთაბოდან მადონა. იმედია რომ მაყურებელმა მიიღო ის მინიმალური ინფორმაცია მაინც, რომ გაიკვალიფიცირებს კიდევ უფრო უსაფრთხო გახდება ალბათ ჩვენი ცხოვრება, განსაკუთრებით მათთვის ვინც გარეთკვებას არის მიჩეული ხშირად და კვება როც არის უსაფრთხო, მაშინ ხდება განსაკუთრებით გაკეთება იქ სადაც სასწორზე დგას ჩვენი ჯანმრთელობა, მე მგონი ყველაზე დიდი არასწორი ნაბიჯია ჩვენს ხოლმე. უმრავლესი მადლობა ამ რჩევებისთვის.